პოლიტიკური გაერთიანება კოალიცია ცვლილებებისთვის გვარამია მელია გირჩი დროა რეგიონული ოფისების გახსნას განაგრძობს. ამ წუთებში გაერთიანების ლიდერები ოფის მცხეთაში ხსნიან, სადაც ჩვენი ჟურნალისტი ნინი ბალანჩივაძე იმყოფება, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვიამბობს რა ხდება ნინი ადგილზე და თუ გააკეთეს უკვე ლიდერებმა განცხადებები მედიასთან. Am წუთებში იხსნება კოალიცია ცვლილებისთვის მორიგი რეგიონული ოფისი მცხეთაში. ორი დღის განმავლობაში კოალიციის ლიდერები იმყოფებოდნენ სამცხე ჯავახეთში, სადაც გაიხსნა ხუთი რეგიონული ოფისი და დღეს უკვე ეს ოფისი არის 20-ე. ამის შემდგომ უკვე ხვალაც გაგრძელდება ოფისების გახსნა. კოალიციის წევრები და ლიდერები გადაინაცვლებენ კახეთში. ჩვენთან ახლა იმყოფება ნიკა მელია, კოალიცია ცვლილებისთვის პარტია ახალის ერთ-ერთი ლიდერი. მოგესალმებით. ბატონო ნიკა, თქვენ ამ დროის განმავლობაში გიწევთ სხვადასხვა რეგიონში მოსახლეობასთან შეხვედრა, ისმენთ მათ პრობლემებს. მთავარი რაც გამოიკვეთა, თქვენ რა გზავნილი მიიღეთ მოსახლეობის მხრიდან და რამდენად მნიშვნელოვანია ის ცვლილება, რომელიც უნდა მოვიდეს 26 ოქტომბერს? ძალიან დიდი მადლობა, მადლობა შესაძლებლობისთვის. მივესალმებით თქვენ წარმაყურებლებს, მივესალმებით ცხეთიდან. საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვანი ისტორიულ და კულტურული ქალაქიდან, თუ სადმე დაიწყო ევროპული ისტორია, დაიწყო აქ და აქედან და რა თქმა უნდა განსაკუთრებით მივესალმები ცხეთელებს, ცხეთის რაიონში ცხოვრობელ ადამიანებს და ცალკე მინდა გამოყო ბუნებრივია და მივესალმო ცხინვალის რეგიონიდან დევნილ მეგობრებს, ადამიანებს, რომლებიც ბევრი ცხოვრობენ ცხეთის რაიონში და ჩვენი მათი გისეული ცხოვრება ჩვენი ვალდებულებაა და მაღალი პასუხისგებლობით უნდა გავაკეთოთ და ვეცადოთ ყველაფერი, რომ გისეული ცხოვრების სტანდარტი ქონდეთ მანამ, სანამ ისინი დაბრუნდებიან უკან თავიანთ სახლებში. დიახაც, ცხეთა არის ქართული იდენტობა, ცხეთა არის ქართული კულტურა და ისტორიული წარსული არის ევროპული და ჩვენ ვიდა მომავალიც კონდეს ევროპული, რომ არ იყოს წყვეტა საქართველოს წარსულსა, აწყოსა და მომავალს შორის. სამწუხაროდ აწყოში ბარიერს ქმნის ქართული ოცნების ხელისუფლება. ეს ყველაფერი დადასტურებულია მათი მიდგომებით, მათი პოლიტიკით, მათი განცხადებებით. შესაბამისად, აი თქვენ კითხვას რო დაუბრუნდე, 26 ოქტომბრის სადმე არის ძალიან დიდი ინტერესი, მინიმუმ ორჯერ მეტი გადაჭარბების გარეშე, მინიმუმ ორჯერ მეტი საზოგადოების ნაწილი არის მზად ცვლილებებისთვის. მინიმუმ ორჯერ მეტი ქართული საზოგადოებისა არის მზად ცვლილებებისა. რა თქმა უნდა, მცირე ნაწილს ჯერ კიდევ სჭირდება გამხნევება, სჭირდება მუხტის შეტანა, სჭირდება დარწმუნება იმისა, რომ გამარჯვების შემდეგ ისინი გახდებიან თანამესაკუთრეები ამ სახელმწიფოსი. განცდა მოქალაქეებს, ისინი სრულფასოვანი მოქალაქეები არიან, სხვადასხვა რაიონულ ცენტრებში უბრალოდ დაკარგულია, არის დიდი ზეწოლა ხელისუფლების მხრიდან, მათ ნებაზე არის ძალადობა, მაგრამ უნდა გვახსოვდეს ამავე დროს, არ შემიძლია ვთქვა, რომ ისტორიული შესაძლებლობა ერთხელ და სამუდამოდ საქართველოს გამოვიყვანოთ მოსაბჭოთა სივრციდან და გახდეთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო რამდენიმე წელიწადში და ყველა თითოეულ ჩვენგან საქართველოს პასპორტთან ერთად გქონდეს ევროკავშირის პასპორტი, რაც გულისხმობს სიმდიდრეს ქვეყანაში, რაც გულისხმობს კეთილდღეობას, რაც გულისხმობს ბედნიერ მოქალაქეს. და ეს ძალიან ბევრ ადამიანს ესმის. თუმცა იმ აქტიურ ნაწილს საზოგადოებისას, ვისაც აღარ სჭირდება გამხნევება და ძალიან გაცნობიერებული აქვს, რა ისტორიული არჩევნები გველოდება წინ ორ თვესა და ორ დღეში, კიდევ უფრო მეტი მუშაობა და შრომა გჭირდება, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ჩვენ ახლა ზვერავს, ბევრი ოპოზიციურად განწყობილი ადამიანი გვაკვირდება, რამდენად სჯერა აქტიურ ნაწილს, მათ შორის პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლებს. და მე მითხარია, რომ დღეს უკვე ცხეთაში გვაქვს ჩვენ კოალიცია ცვლილებების 4 ნომრის ოფისის საარჩევნო штаბი, რომელიც ცხეთაში გამარჯვებისთვის იბრძოლეს, არა ოპოზიციაში პირველი ადგილისთვის. ეს უკვე შემდგარი ფაქტია, შემიძლია ასე აქვე გითხრათ, რადგან ცხეთის რაიონში ძალიან ბევრი მაგ დამშევარ და ვიცი რა გუნდია დღეს აქ შეკრებილი. ჩვენი ამოცანა ქართული ოცნების დამარცხება და წარსულს ჩავაბაროთ ესე ფეოდალური მოწყობის, ტვინის მოწყობის ადამიანების ხელისუფლებაში ყოფნის ისტორია. ეხლა სამცხე-ჯავახეთიდან მოვდივართ და იქ უბრალოდ ადამიანებს
რომლებიც არიან დაახლოებული ხელისუფლებას, რეალურად აუ განცდა რომ სამს ჯავახეთი ანუ მესხეთი მაგალითად და ჯავახეთი ეკუთვით მათ. და ეს ისტორია უნდა ჩაბარდეს. ეს სამწუხაროდ იქ სამს ჯავახეთში არ დაწყებულა ეს ტრადიცია მხოლოდ ამ ხელისუფლების პირობებში, ესეც უნდა ითქვას. წინა ხელისუფლების პირობებში ციკუნ ადამიანებს, რომლებიც მერე რა თქმა უნდა გახდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები. ამიტომ საზოგადოება არის გასათავისუფლებელი აი ამ მანკიერი წენახისგან, მანკიერი მოჯადოებული წრე და გავარღვიოთ ჩვენ შეგვიძლია გავხდეთ მოქალაქეებს გულისხმობ საკუთარი სახელმწიფოს ბატონ პატრონები და არავინ არ ასოდეს არც კი უნდა იფიქროს რომ შეიძლება დაესაკუთროს სახელმწიფოს კოალიციური მთავრობა არის ამისი გარანტი კოალიციური მთავრობა გულისხმობს სახელმწიფო შტოებს შორის ბალანს გულისხმობს შეჯიბრობითობას უკვე ხელისუფლებაში ყოფნის დროს და გულისხმობს შესაძლებლობების გაათმაგებას ოდესაც შენ დღეს გაქვს რეალობა რომ ქვეყნიდან ხალხი გადის ხალხი რატომ გადის ხო უკეთესი ცხოვრების სტანდარტის საძიებლად სადაც ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში სადაც სიცოცხლის უნარიანობა 10 წლით აღემატება საქართველოსი ცხოვრებას ანუ აქ თუ ცხოვრობს ადამიანი საშუალოდ 70 წელი პირობით და ის ცხოვრობს 80 წელიწადი თუ მაგალითად უმუშევრობა არის აქ მაღალი არის დაბალი თუ საშუალო შემოსავალი აქ არის ის რაც არის იქ არის ხუთჯერ უფრო მაღალი და უბრალოდ შეუსაბამო არის ის რეალობა რომელშიც დღეს ვართ იმ რეალობასთან რომელიც შეგვიძლია რამდენიმე წელიწადში გქონდეს. ევროკავშირის გარები არის გაღებული ფართოდ, მოლაპარაკებების დაწყება ევროკავშირში გასაწევრიანებლად არის დროის საკითხი, ერთადერთი ბარიერია ივანიშვილის უბრალოდ განზე გასაწევი და სულ რამდენიმე წელიწადში სახელმწიფო საქართველო იქნება ერთ-ერთი მდიდარი სახელმწიფო ჩვენს რეგიონში, სადაც ადამიანები, აი ბედნიერები მომღიმარი იქნება. აქ ადამიანებს უკვე არაფერს აღარ უხარიათ. აღარ უხარიათ, იმიტომ რომ ცხოვრება ტანჯავს, ცხოვრების ხარისხი ტანჯავს. იმიტომ დილი და ღამები ისინი ფიქრობენ როგორ მეიტანონ სახში საკვები და გამოკვებენ. ეს რეალობა არა და ძალიან ფართო შესაძლებლობები გაიხსნა, ის შესაძლებლობები რომელიც მომდენო 20-25 წლის განმავლობაში შეიძლება არ გახსნილიყო, მაგრამ გაიხსნა, ამას ჭირდება ხა გამოყენება, კაპიტალიზება, ისმევა კითხვა, გააყალბებ თუ არა არჩევნებს. ვერ გააყალბებენ ამ არჩევნებს, ვერ გააყალბებენ, ვინაიდან და ყველა, როდესაც დიდია პატარიან არჩევნებზე მივდივართ, ეს არჩევნები ვერ ყალდება. ეს უნდა იყოს რეფერენდუმი დიდია პატარიანად, დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათზე 26 ოქტომბერს უნდა ვიყოთ საარჩევნო უბნებზე. ბიზინა ივანიშვილს დილის 8 საათზე საკუთარი ძალაუფლების დადება სასტორზე უწევს მინიმუმ საღამოს 8 საათამდე ეს ძალაუფლება ივანიშვილის იქნება სასტორზე და ეს ძალაუფლება ხალხმა მისკენ უნდა წამოიღოს და უკან აღარ დაუბრუნოს ამიტომ დროებით გამარჯვებამდე 26 ოქტომბრამდე წარმატებები მთელ საქართველოს ამჯერად მცხეთიდან მცხეთის რაიონიდან. დიდი მადლობა. მოგესმენთ პირდაპირ ეთერში ნიკა მელიას ბიძინა ივანიშვილი ყველაფრის მიუხედავად შეეცდება, თუმცა ის ვერ შეძლებს არჩევნების გაყალბებას. ეს არის თავარი გზავნილი, რაც ჩვენ მოვისმინეთ ახალის ერთ-ერთი ლიდერის მხრიდან ამ წუთებში, როგორც უკვე გითხარით, კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერები იმყოფებიან მცხეთაში, სადაც 30-ე რეგიონული ოფისი გაიხსნება და ამ შემდგომ უკვე ოფისების გახსნა გაგრძელდება სხვადასხვა რეგიონებში, დამატებით 30-მდე ოფისი გაიხსნება და მათ შორის უკვე ხვალიდან ოფისები გაიხსნება კახეთში.